უპირველეს ყოვლისა მინდა მივესალმო რუსთაველის გამზილზე შეკრებილ საქართველოს მოქალაქეებს. ნამდვილი საქართველო სწორედ რუსთაველის გამზირზეა. ნამდვილი საქართველო ივანიშვილის მოღალატეებში არ არის. ნამდვილი საქართველო თავისუფალ და თავისუფლების მოყვარე ქართველ ხალხშია, რომელიც დაუღალავად იცავს ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. მინდა მოგესალმოთ და გითხრათ, რომ ჯერა, ისე როგორც არასდროს, რომ გაიმარჯვებთ საქართველო, რომ გავიმარჯვებთ სახელოვნად და გავამართლებთ ყველას იმედებს, ვინც ამდენი ხანი ცდილობდა, რომ საქართველო ევროკავშირში შეეყვანა. ეს კანონი რომ არ არის ევროპული, ეს კანონი რომ არ არის ამერიკული, ეს კანონი რომ არ არის ფრანგული, ამას გეუბნებათ მთელი მსოფლიო. ეს კანონი არის კრემლის ანალოგი და ამ კანონის მიღება არის კონსტიტუციის ღალატი. ამ კანონის მიღება არის საქართველოს ევროპული მომავლის ღალატი. ამ კანონის მიღება არის ქართული სახელმწიფოს იდეის ღალატი და საქართველოს ისტორიული არჩევანის ღალატი. ეს არის სწორედ არჩევანი, რომლის წინაშეც დღეს თითოეული თქვენთაგანი დგას. დიახ, არჩევანი თქვენზეა. როგორ შევადგევანდელი დღე საქართველოს უახლეს ისტორიაში, როგორც დღე, როდესაც ადამიანებმა კოლექტიური მონობა არჩიეს რუსი ოლიგარქის, თუ დღე, როდესაც გამოიჩინეს პიროვნული და პოლიტიკური გამბედაობა და გადაარჩინეს ჩვენი ქვეყანა უფსკულში გადაჩეხვას. ეს არჩევანია დღეს თითოეულ თქვენთაგანზე. თქვენ გაქვთ არჩევანი თავისუფლებასა და მონობას შორის. თქვენ გაქვთ არჩევანი ივანიშვილის ერთგულებასა და ქვეყნის ერთგულებას შორის. არასოდეს ყოფილა არჩევანი ასეთი მკაფიო. ეს არჩევანი არის ჩვენი ქვეყნისთვის და თითოეული თქვენთაგანისთვის, მაგრამ დღეს არის ბოლო შანსი, ბოლო შესაძლებლობა თითოეული თქვენთაგანისთვის, რომ აირჩიოთ ისტორიის ნათელი მხარე. დადგეთ ახალგაზრდების მხარეს, დადგეთ მომავლის მხარეს, დადგეთ სინათლის მხარეს, დადგეთ თქვენი შვილების მხარეს, და არა ივანიშვილის, რუსეთის, ოკუპაციის და ღალატის მხარეს. ეს არის არჩევანი, რომლის წინაშეც დგახართ. და არ არსებობს იმაზე მძიმე განაჩენი, ვიდრე განაჩენი, რომელსაც გამოგიტანთ ისტორია და გამოგიტანთ საკუთარი ხალხი. ღალატის დამღას ვეღარასოდეს მოიშორებთ. დამღით ივლით სიცოცხლის ბოლომდე. ლანძღავთ და თავს ესხმით საქართველოს პრეზიდენტის წარმომადგენელს და ასევე საქართველოს პრეზიდენტს, მაგრამ მას მადლობას უხდის ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისი, რომელთან პირადად შეხვედრის შესაძლებლობა რამდენიმე თვის წინ მეც მქონდა და მას ვესაუბრე იმ მძიმე მდგომარეობაზე, რომელიც ივანიშვილის მართველობამ ჩვენს ქვეყანაში მოიტანა. მაგრამ ის, რომ დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი პირადად აკეთებს საჯარო განცხადებებს, დიახ, მეტყველებს იმაზე, რომ გარდაუვალია კონკრეტული მოქმედებები ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. და საუბარია არა მხოლოდ სავიზო შეზღუდვებზე, არამედ მათ შორის ფინანსურ სანქციებზე, რომელიც დაუწესდებათ ადამიანებს, ვინც ძირს უთხრის ქართულ დემოკრატიას და ვინც ანგრევს ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ მომავალს. მერწმუნეთ, სპეცრაზმი ვერ დაიცავს თქვენს ქონებას. მოძალადე ხარებად წოდებული ზვიად ხარაზიშვილი, რომელიც ციებით გვემუქრება, ვერ დაიცავს თქვენს ანგარიშებს, ვერ დაგიცავთ თქვენ, ვერ დაიცავს თქვენ სინდის და ვერ დაიცავს იმას, რომ თქვენ მოღალატეებად შეგრაცხავთ მთელი ქვეყანა. ქვეყნის ღალატი და ივანიშვილის მონობა თუ თავისუფლება ქვეყნის ეროვნული ინტერესების დასაცავად. დიახ, ბატონო მათიკაშვილო, მართლაც შავი და თეთრია არჩევანი. ნამდვილად დღეს შავი და თეთრია არჩევანი. ევროპა თუ რუსეთი, თავისუფლება
თუ მონობა, სინათლე თუ სიბნელე, ღირსება თუ ღალატი. Და მოგიწოდებთ, რომ გამოიყენოთ ბოლო შანსი იმისთვის, რომ აირჩიოთ ქვეყნის ერთგულება, აირჩიოთ სინათლე, აირჩიოთ სიმართლე, აირჩიოთ ევროპა, იმიტომ რომ ძალა ევროპაშია, ძალა ერთობაშია. ჩვენია ეს ქვეყანა, ჩვენი შვილების არის ეს ქვეყანა, იმ ადამიანების არის ეს ქვეყანა, რომლებიც ახლაც რუსთაველის გამზირზე დგანან და იდგებიან მანამ, სანამ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი არის გადასარჩენი. დიახ, დღეს როგორც არასდროს, მე მჯერა საქართველოს გამარჯვების. მე მჯერა იმის, რომ გამოიმარჯვებენ ახალგაზრდები და მათთან ერთად გავიმარჯვებთ ჩვენც, ყველა, ვინც ვიბრძვით საქართველოს ევროპული მომავლისთვის ყველა ასპარეზზე. ჩვენ ახლა დავტოვებთ პლენარულ სხდომათა დარბას და შევუერთდებით საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც იცავენ დღეს ჩვენი ქვეყნის ღირსებას და იცავენ ჩვენი ქვეყნის ეროვნულ და ევროპულ ინტერესებს. დიახ, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ გამოიმარჯვებენ ეს ახალგაზრდები და გავიმარჯვებთ ჩვენც მათთან ერთად, ვინც ვიცავთ ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. გავიმარჯვებთ, გავიმარჯვებთ სახელოვნად. გჯეროდეს საქ